აი ხა ეთერში ვართ. გამარჯობა, ვიწყებთ ჩვენ ყოველ შაბათს თის რადიო ეთერს. ამჯერად ექსპერიმენტს ვატარებთ და ეს რადიო ეთერი გადაიქცა გაქვემას. აი ესეთ ვიზუალურ ეთერად. ჯანა გამარჯობა. გამარჯობა და მივესალმები ჩვენს მსმენელებს და ახლა უკვე მაყურებლებს. საინტერესოა ძალიან, ნახოთ რა გამოგვიყენებს. ხალხო, ესე იგი, დღეს დღევანდელი პროგრამა გამოვიდა საკმაოდ დატვირთული. მართალია, ერთი გადაცემა არის 4 ჯერ, იმიტომ რომ 4 კვირა გადიოდა და კიდე ის, მაგრამ მაინც მივხვდეთ ყველაფერს ამისა და დღეს იყო პირველი ექსპერიმენტი, როდესაც დაუკავშირდი ოსტინს და ჩვენმა გადასარევმა ანა არგანაშვილმა, რომელიც იქ არის ახლა იურიდიულს იურისტობას სწავლობს, ფაქტიურად უკვე დაამთავრა. გველაპარაკა დღეს იყო პირველად, როდესაც ის გველაპარაკა ამერიკა როგორ ებრძვის აი ამ საყოველთაო ჩვენ საერთო ჭირს პანდემიას. ან აქვეყნებს ყოველ დღე ანგარიშებს Facebook-ზე ქართულად, ანგარიშებს იმის შესახებ, როგორ აწყობს თეთრი სახლი, მას შექმნა პრეზიდენტმა შექმნა ეგრეთწოდებული task force-ი და ყოველ დღე აბარებს ამერიკელ ხალხს ანგარიშს, როგორ უძღვებიან აი ამ ბრძოლას, აი პანდემიასთან ბრძოლას და ძალიან ბევრი საინტერესო დეტალია. ძალიან საინტერესოა ანა აი ამ ანგარიშების საკითხვა და მე მგონი საინტერესო იყო, ხო მე არ ვიცი, ჯანა უსმენდა უფრო იტყვის, საინტერესო იყო ანას მოსმენა. და დაგვიდა რომ ყოველ კვირას აი ესეთი გაზიარება იქნება იმ კვირეული მასალისას დაგროვებული ამბების. ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ როგორ მუშაობს ეს ფაქტორი task force სამუშაო ჯგუფია, ასე დიდი სახელმწიფოს სამუშაო ჯგუფი და ეს მუშაობა გამჭვირვალეა და საინტერესოა რომ ეს არის ფაქტორი მულტიდისციპლინური დავარქვა თუ როგორ დავარქვა, ანუ ყველა მხრიდან სტილობენ პრობლემის მიზანში ამოღებას და ის კი არა ამ გადაცემას ფათაშორის წარმოშვა იდეა ერთ-ერთ ჩვენ დარიოელში ნანა აღაპიშუმა თორნიკეს შესთავაზა რომ პრინციპში თუ გამოვა უფრო ხშირად იყოს ლაივები ყოველ დღე საზოგადოდ თქვა მომუშავე ქართველ ექიმებთან იმპირებთან ვინც ანექიმებთან ვინც საქმის კურსია, როგორ ხდება ამ პრობლემის მოგვარებაზე მუშაობა სხვადასხვა ქვეყნებში და მოკლედ ეს მე დაველოდები უკვე შემდეგ ლაივს ანასთან, იმიტომ რომ ჩემთვის ეს ძალიან საინტერესოა. იცი რა, საინტერესო იდეა, თუმცა ქართული ტელევიზიები საკმაოდ აშუქებენ აი ამ თითქმის ყველას ყოველ დღე სხვადასხვა ექიმებთან ეს სხვადასხვანაირი ესეთი ისინი ანგარიშები, მაგრამ მაინც საინტერესო ხალხს თუ ვიპოვით, ალბათ ისეთია რა. ანამ ძალიან ერთ მნიშვნელოვან დეტალზე მიგვაქცევინა ყურადღება. ცხადია, იდეალური არ არის ის როგორ ახერხებს ამერიკა ამასთან ბრძოლას, მაგრამ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია. აი შენც რო თქვი, რომ ეს არის აბსოლუტური ღია და ტრანსპარენტული და პრობლემა, არც ერთი პრობლემა არ იკარგება და არ იჩქმალება. შეკითხვები არის საკმაოდ მწვავე და თუ იმ წუთას არ აქვს პასუხი, ალბათ შემდეგ დღეს უბრუნდებიან იმ კითხვას და უპასუხოდ არტოვებენ. ანუ ეს ალბათ იმიტომ კი არ ხდება, რომ კარგები არიან თუ ცუდები არიან, უბრალოდ სისტემა შეიქმნა ესეთი, როდესაც ყველაფრის კითხვის უფლება აქვს და კითხვას ვერ დაემალები. უარესიც კი, თუ დაემალები, ეს ძალიან ცუდია პოლიტიკოსისთვის, პროფესიონალისტვის და უპირველეს ყოვლისა ქვეყნისათვის. და ყველაზე ძალიან კარგად ესმის ეს რა. და აი ეს მნიშვნელოვანია, რომ როგორ საკუთარ თავს ზრდის სისტემა და საკუთარ თავს რაღაცნაირად ხვეწავს ყოველდღიური აი ამ მუშაობით რა. აი ეს არის მე მგონი მთავარი გაკვეთილი, რაც არის აი ამ task force-ის ბრიფინგი, ყოველდღიური ბრიფინგები. რა ვიცი, ერთი აი ეს უცბად მინდა გავიაროთ, აი გახდი მესაკუთრე, ესეთი სერია გამოვიდა, იმიტომ რომ დღეს უკვე დაიდო 4 ცალი ერთად, ეს არის ესეთი კაცი არსებობს, ვანო ჩხაიძე, ძალიან საინტერესო ჭკვიანი, დაკვირვებული ადამიანი, დიდი გამოცდილებით. იგი მუშაობდა როგორც პრივატიზაციის ერთ-ერთი ორგანიზატორი მერე და ძალიან ბევრი რამე იცის.
და აი 4 ნაწილად დავყვით, იმიტომ გრძელი საუბარი იყო და დღეს იყო მე-4 ნაწილი, საკმაოდ საინტერესო და დიდი, ყველაზე დიდი ნაწილი. სადაც ხსნის, როგორ უნდა მოხდეს ქართული აი ეს პრივატიზაცია, ჯერ ეს ერთი პრივატიზაცია, რატომღაც და ამას ხსნის კარგად ვანო, პრივატიზაცია ჩვენთან გახდა უარყოფითი სიტყვა. ყველაფერი გავაფუჭეთ, დემოკრატიაც უარყოფითი გახდა, პატრიოტიზმიც, ყველაფერი და მათ შორის პრივატიზაცია. ძალიან ისეთი უარყოფითი ელფერი მიეცა ამას და ჩვეულებრივ ადამიანში არის არ ვიცი დამეთანხმები თუ არა, განცდა რომ ეს არის რაღაცა ყალთაბანდობასთან და იმასთან რაღაც სახელმწიფოს გაძარცვასთან დაკავშირებული პროცესი. და არა, მაინც გაზოგადებას აკეთებ, არ ამგონია რომ ასე ტოტალურად ყველა შეიძლება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ავტორიტეტი რაღაცნაირად დაკარგა. ამან არასერიოზულად უყურებენ და ვანო კარგად აგვიხსნა რომ თურმე როგორც ყველაფერი სხვა და ეს არ არის მარტო ქართული სერი, მთელ მსოფლიოში ესე ყოფილა. ანუ იმ ნაწილში სადაც მოხდა ხელახლა საჭირო პრივატიზაცია, იმიტომ არ იყო ეს აი სოციალისტურ ბანაკში, ხო? ანუ პრივატიზაცია გაკეთდა, მაგრამ 70% ქვეყნის დოლარის კიდევ არის სახელმწიფოს ხელში, ანუ არავის ხელში. და ამის გამო ამას ფასი არ აქვს რეალური დადებული და არ ეხმარება ქართულ ეკონომიკას, არ არის გაცოცხლებული ეს საგანძური, რომელიც არსებობს. ეს სწორედ ამას ამბობს, რომ ეს 70%-იც უნდა გადაეცეს პატრონს, ამ შემთხვევაში ქართულ ხალხს, ადამიანებს და ეს რაღაც საინტერესო სქემა აქვს, როგორ უნდა გადაეცეს და როგორც კი ხდება ამისი გაპიროვნება, იმ წუთში რეალური ფასი ედება, აი როგორც მაგალითად ბინები რო დაარიგეს, სადაც ხოლობდით, ის ბინების პრივატიზაცია მოხდა უფასოდ, ხომ? და როგორც კი ბინები დაარიგდა, მათ ფასი გაუჩნდა, ეხლა ერთი კვადრატული მეტრი თბილისში იგივს რაღაც 20 ზბირი. ზუსტად იგივე მოხდება დანარჩენ ქონებაზეცო, გახდება ფასიანი რეალური და გახდება ცოცხალი, ანუ ქართულ ეკონომიკას გააცოცხლებს და ნუ მოკლედ ეს მე ცუდად ხსნი ამას, იმიტომ რომ არ ვიცი კარგად, მაგრამ დაახლოებით მივხვდი ვანოს რა ვისი თქმა უნდა და და ძალიან საინტერესო იქნება ამისი მოსმენა, თუნდაც კამათი ამასთან. აი ეს სერია დღეს დავასრულეთ და რაღაცნაირად დევს ჩვენს SoundCloud link-ზე და ვისაც აინტერესებს მოისმინოს. ანუ 4 გადაცემაა, ხო? ანუ 4 გადაცემა, ანუ 4 გადაცემა. ჯანა, მოდი ახლა შენ მოგვიყევი შენს გადაც შენს აუდიო ბლოგზე, რომელიც გამოაცხვე, როგორც არ ვიცი, ძალიან სამძლეობა გასწო თავისი ძალიან კარგი რამე და ეს ფოთაშულის ეს ძალიან სამძლეობა შენი მარიფათითა იყო და ორივეზე ახლა მოყევი შენ. მაშინ რომდან დავიწყო აუდიო ბლოგიდან? აუდიო ბლოგიდან. ამას წინებზე მომართა ახალგაზრდა დედების ჯგუფმა, რომლებიც ახლა სახლში ასე ვთქვათ ჩაკეტილები აღმოჩნდნენ ძიძების გარეშე და მოკეთ არ არის მარტივი ასეთი ცვლილება, ხო? და ძენ ყველა აღმოჩნდით უცნაურ მდგომარეობაში, ძალიან სპონაში მithumetes ძიძინამო. და მთხოვეს ვებინარის ფორმატში მესაუბრა სტრესთან გამკლავებაზე და რაღაცა შეკითხვებით შეგროვდა ამ ღონისძიებისთვის, ამ შეკითხვებით ასე თქვათ მხედველობაში მიღებით, გადავწყვიტე რომ მესაუბრა გამკლავების სტრატეგიებზე ზოგადად, როგორ მომკლავდებით სტრესს და როდესაც საუბრობ ამაზე, მე შეიძლება მიიზომო ან იცნო შენი სტრატეგია, გააცნობიერო კონსტრუქციულ სტრატეგიას იყენებ, დესტრუქციულ სტრატეგიას იყენებ, ნახო რომ ცვლილების შანსი არის, რომ უფრო ვთქვათ მოხერხებულად რომ გაუმკლავდე სტრესს და ძალიან ჩემთვის ასე ვთქვათ საინტერესო შეხვედრა იყო ამ ახალგაზრდა ქალებთან და მე უკვე გადავწყვიტე რომ ეს ჩამეწერა აუდიო ბლოგად. მთელი აუდიო ბლოგი ფაქტიურად ეფუძნება ფსიქოლოგიაში საკმაოდ კარგად ცნობილ სქემას, ინგლისურად ხია basic PH, ანუ ერთი სხვი თქვათ საბაზო ფსიკოჯანმრთელობა, ასე შეიძლება დავარქვათ ქართულად, რომ ვთარგმნოთ, მაგრამ მეორე სხვი აბრევიატურა არის რწმენები, აფექტები, ემოციები, სოციალური ასე თქვათ ფაქტორები, კოგნიციები,
ფიზიკური განკვლევება და წარმოსახვითი განკვლევება და აი ყველა ამ ვექტორზე განკვლევების ვისაუბრე, როგორია კონსტრუქციული განკვლევების სტრატეგიები ამა თუ იმ ვექტორში, როგორია ნეგატიური განკვლევების სტრატეგიები, რა რისკები აქვს, რა ძლიერი მხარეები აქვს. პრინციპში ჩვენ ყველა განკვლევების სტრატეგიას ვიყენებთ, მაგრამ ზოგჯერ რაღაცაზე როცა ძალიან დაფიქსირდებით ხოლმე, შეიძლება ამან პრობლემები შეგიქმნას და ანუ ჯანა, ეს რა არის? როგორ შეიძლება ესე წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის რჩევები, როგორ გაუმკლავდეთ იმ ყოველდღიურობას, რომელიც ახლა ჩვენ თავს? არა, სპეციალურად ვიეშმაკე და რჩევებს არ გავცემ. ხო იცი როგორ არის? კონსულტირებაში და ფსიქოლოგიაში, რომ ჯობია რომ რჩევები არ გასე. შენ ინფორმაციას აწოდებ ადამიანს და ის თავის რჩევას თვითონ დააფორმულებს. ხო, მე უბრალოდ შევქმენი საკუთარი რჩევის მიცემის, აი შენ თავს რჩევა მისცე იმის სიტუაცია ამ აუდიო ბლოგით. ასე ძალიან მოწყალებული, ასე ვთქვათ, ამოცანა მქონდა ამ აუდიო ბლოგის ჩაწერისას. რა გითხრა, მოგძალებულია? ანუ ყურადღების მიქცევა და მიმართულების მიცემა როგორი ფიქროს? ხო, ყურადღების მიქცევა, გაცნობიერება, რეფლექსია, თუ ცვლილება გინდა, რომ მიხვდე, რომ ცვლილების საშუალება არის და როგორ შეცვალო, ხო? ეს იყო. ეხლა გადავალ უფრო გემრიელ რაღაცაზე, ფუნთუშებზე. გამომიგი. ესე იგი, ჩემმა თანამშრომელმა ილია სახელმწიფო უნივერსიტეტიდან, გიგა ხოსიტაშვილმა, აგვიწერა დარიო სამზარეულოს გადაცემა, სადაც ის აგვიწერს როგორ ცხვება და როგორ აკეთებს შვედურ დარიჩინიან ფუნთუშებს, აი კალსონს რო უყარდა ისეთებს. და ეს ყველაფერი ხდება შვედური ფოლკლორული მუსიკის თანხლებით, ძალამაზი ფოტო აქვს გაკეთებული, უკვე გამომცხარი ფუნთუშების, რომელიც ისეთი მადის აუძრელია, რომ პირდაპირ კატასტროფულად. და მოგეთ, ჩემთვის ძალიან სასიამოვნო გადაცემა არის ეს დარიო სამზარე, ერთ-ერთი ყველაზე სასიამოვნო გადაცემაა. ეხლა თუ გვისმენს გიგა, ან თუ მოისმენს ამას, მინდა უთხარო, დღეს დეჩემა შემოიტანა სამზარეულოში ქვასანაყი და რაღაცა ჯოხები ჩაყარაში გნით და მოკლედ ჯადოქრობს, ვეთქი რა არის და ესო დარიჩინი არის, უნდა დავნაყოო და მე რა გინდა თქოდა? იმიტომ რომ რეცეპტი მომისმინეო და უნდა გავაკეთო, ძალიან საინტერესოა. აბატონო. რა ბედნიერი ხარ თოკა, რომ გაგიკეთებს ზედა ამ ფუნთუშებს. აბატონო. აბატონო, აი ამიტომ აი ესეთი სასარგებლოა ეს დარიო სამზარეულო. ჯანა და არაჩვეულებრივ მე არ ვიცი რა, მე შეიძლება ზედმეტად ვიღაცას მოეჩვენოს, მაგრამ აი მადლობებით თქვით არ ვიღლები გიორგი ბაგრატიონისადმი, იმიტომ რომ მე რამდენი გადაცემაა და ეს რაღაცა აი მე13-ია. მე13 აბსოლუტურად ესეთი მშვენიერი, კარგი სერია გამოდის ეს დარიო მოგზაურობა, მით უმეტეს შენ ახსენე რამდენჯერმე, რომ აი ამ დღევანდელ ჩვენ რეალობაში განსაკუთრებით ძვირფასი ხდება ეს გადაცემა. და ისევ ჩვენი ერთგული მსვენელის დედაჩემის კომენტარი უნდა თქვა ამაზე, რომ დღეს მითხრა, რომ გარდა იმისა, რომ ყვებავ მარშრუტებსო გიორგიო, რამდენ საინტერესო ისტორიულ და ეთნოგრაფიულ ინფორმაციას იძლევა იმ ადგილებზე, რომელსაც ასე მასთან ერთად წარმოსახვით გავდივართ. ეს არის მართლაც ეგრეა. ეგრეა და ძალიან ისეთი, ძალიან მე თუ კითხავ, ძალიან სერიოზული და კარგი გადაცემაა და თან კარგი განწყობის შემქმნელი. ჩემი ერთ-ერთი საყვარელი გადაცემა, საყვარელი სერია და დღეს ძალიან საინტერესო მარშრუტი აგვიწერა გიორგიმ. ეს არის საერმიდან აბასთუმნისკენ, საუბრობს ოცხეს ციხესიმაგრეზე, აბასთუმნის ტოპონიმის წარმოშობაზე, აბაზაის ძეთა გვარიდან. მოკლედ ძალიან საინტერესოა, თან გვიზიარებს ლაშქრობის ასე ვთქვათ მოგონებებს და ესეც ძალიან სასიამოვნო მოსასმენია. და ფოტოები, რაცა უნიკალური ფოტოები ერთვის ამ გადაცემას. ხო, ძალიან ისეთი და არ ვიცი, რა ვიცი, მართლა ძალიან კარგია და გადავიდოთ ირაკლის გაკეთებულ გადაცემებს. ორი რამ გააკეთა ირაკლი გამოურმა, როგორც ყოველთვის საინტერესო თავისებურად და აი ზუსტად ისე როგორც ირაკლი მისის ხოლმე. ერთი არის
ანონსია ფაქტიურად, ეს არის ინტერნეტ პრეზენტაციას აპირებენ. ეს დიდი ხანია მან მითხრა, რომ აპირებენ პრეზენტაციას, შეიქმნა ორგანიზაცია, რომელიც აი ამ პერმაკულტურას და აი ამ საქმეს გაუძგება. ძალიან საინტერესოა თავისთავად ჩვენ გადაცემებში. პერმაკულტურაზე ქონდა ჩვენ გადაცემები, ირაკლის ქონდა, ისე რომ ჩვენ მოცემა იყო. ეს არის აი ბუნებრივად სხვანაირად ახლებურად დანახული მიწათმოქმედება, თუ მებაღეობა, თუ ყველაფერი ერთად. როგორ უნდა გაზარდონ აი ესეთი ბაღი თუ რა ვიცი, ბოსტანი თუ ესეც ერთად ძალიან საინტერესო არის. და ამას ყველა დარიო ეკოლოგია, ინტერნეტ პრეზენტაციის ანონსი, გზა. აი ესეთ ინტერნეტ პრეზენტაციას მოაწყობენ, იმიტომ რომ რეალური პრეზენტაცია ვეღარ ეწყობა ჩვენ რეალობის გამო და აი ამის შესახებ ვისაც გინდათ მოისმინოთ და ვისაც გაინტერესებთ, აგერ არის ჩვენს გადაცემაში, რომელიც ირაკლი ლომორმა გააკეთა და მეორე მის მიერვე გამოგონებული რუბრიკა, რა დაარქვა ამას, რაღაცა რუსოლოგია. დარიო რუსოლოგია დაარქვა. დარიო რუსოლოგია, ხო. იცი რა, ეს რაღაც თან ისეთი სერიოზული მტკივნეული თემაა, იმიტომ რომ ეს ჩვენი მაჯილოჯუნა მეზობელი, რომელიც არ ვიცი, განგება მგვარგუნა და ვერსად ვერ მივდივარ და პირდაპირ რაღაცა ჩვენი არ ვიცი რა არის, ზარია თუ დაგწყევლა ვიღაცამ, რომ კავკასიონს იქით ეს მონსტრი არსებობს. თან იუმოროთ არის ეს ყველაფერი დანახული, რომ ძალიან არ გავატრაგედიულოთ და დაუმძიმდეთ. და აი აქ კითხულობს თავის მოთხრობას ესეთ პარალელურ საქართველოს შესახებ, ის თავისთავად საინტერესოა, ფანტასტიკური მოთხრობაა, სადაც ისეთი რეალობაა, რომ ჩვენ და რუსები ერთად ვებრძვით იაპონიას. და აღმოჩნდა, რომ თურმე გიორგიევსკის ტრაქტატი არ დაურღვევია რუსეთს. და დაიცვა ყველაფერი და ჩვენ ყავს მეფე ერეკლე მესამე. და აი ესეთი რეალობაა, რომ ეს ქართული ჯარი სადღაც მანჯურიაში რაღაც ბრძოლაში არის გახვეული და იქ ქართველებს შორის ამათი მოხდება, ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ რუსების გვერდზე თუ არ უნდა ვიბრძოლოთ. და ერთ-ერთი ჩემი ცოლის მეგვარე გედევანიშვილი ამტკიცებს, რომ რუსებთან ერთად ბრძოლა არ შეიძლება და პირიქით გერმანელების გზას უნდა გაუყვეთ და ასე შემდეგ. ჩახლართულია ყველაფერს ნუ მოყვები, თორემ სპოილერი, მაგრამ მე მგონი საკვარიზე მეტი თქვი, რომ დაგაინტერესოთ. ისეთი ჩახლართულია ყველაფერი დროში, სივრცეში, რეალობაში, ფანტაზიაში, რომ ძალიან საინტერესოა და თავისი ბოლო აკორდებით, რომელსაც არ გეტყვით. ხო და მოусვინეთ და წაიკითხეთ კიდეც, ეს გამოქვეყნებულიც არის ინტერნეტში, მოიძიება. მით უმეტეს აქტუალურია, ხო, აქტუალურია ირაკლის ეს ახალი რუბრიკა, იმიტომ რომ პირდაპირ რო ვაკვირდები, ვთქვათ, როგორ მოქმედებს ეხაც რუსეთი ამ სიტუაციაში, როდესაც ინტერნეტ ტროლები, ასე ვთქვათ, ანტიდასავლურ პროპაგანდას ეწევიან უკვე კორონავირუსის თემის გამოყენებით და ცდილობენ, რომ პანიკა დათესონ მოსახლეობაში დასავლეთის და ისეთი არაეთიკური, ასე ვთქვათ, ხერხებია ეს ყველაფერი, რომ სულ მიკვირს ხოლმე, აი სულ ფიქრობ ხოლმე, რომ აი რუსეთის მხრიდან არ გამიკვირდება, ვთქვათ, რაღაცა ანტიჰუმანური ქმედებები, მაგრამ ყოველ ჯერზე მაინც მიკვირს ხოლმე. აი ხა ასეთ სიტუაციაში, როცა მსოფლიო დიდგასაჭირშია და ხანდახან ფიქრობ ხოლმე, რომ აი რაღაც ისეთი მოცილები არიან, თუ რა, მაგრამ მოცილები კი არ არის, აი მავნებლები არიან ნამდვილი, იმიტომ რომ აი ესეთ სიტუაციაში, როცა მსოფლიო რაღაცნაირად ერთიანდება, ერთად ებრძვის ამას, ამერიკის რეალობაშიც კი, სადაც დანასისხლად არიან ერთმანეთთან ეს რესპუბლიკელები, დემოკრატები და ისეა დაყოფილი საზოგადოება, რომ ოღონდეს ტრამპი მოიშორონ, ერთი მხარე არაფერი სხვა არ უნდა, ამ დროსაც კი ამაზე მაღლა დგებიან და რაღაცნაირად ერთად აკეთებენ ამას ყველაფერს, რუს მაინც რჩება იმისი ბოღმა და ღვარძლი, რომ ეს ყველაფერი კიდე ცუდისთვის გამოიყენოს. რა, ეს არის რაღაცა საოცარი თვისება, რომელსაც არ ვიცი, ალბათ ანალოგი არა აქვს დედამიწის ზურგზე. და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენ აგერ კავკასიონის იქით ჩვენ და სავალალოთ ეს ყველაფერი არის და არ უნდა გაცივდეს. რაღაცნაირად ეს თემა სულ უნდა ვატრიალოთ და მოვიგერიოთ. შეიძლება მოვიგერიოთ სერიოზულად, მაგრამ თან
სიცილით, ღიმილით, რომ არ დაგვარგვიოს იგი კურაც საერთოდ აი ამ საშინელებამ რა. შეიძლება ზედმეტი მოგდეს ახლა ამაზე ლაპარაკი, მაგრამ ნამდვილად ეს ცუდი განცდა რჩება. აქვე მინდა უცბად ვიტყვი, ესე იგი პიკისაცმა შემოგთავაზა და მე ვაკეთებ ამ გადაცემას ამერიკულ საპრეზიდენტო მარათონის შესახებ, რომელიც ახლა მიდის და 3 ნოემბერს ეს დამთავრდეს, თუმცა ყველაფერი დაინგრა, აბსოლუტურად შეიცვალა ამერიკული პოლიტიკური ლანდშაფტი და რეალობა ამ კორონავირუსის გამო და ის რაც უნდა ყოფილიყო, ახლა უნდა ყოფილიყო ამერიკაში გახურებული საპრეზიდენტო ბრძოლა. ესე იგი, რაღაცა ფეხბურთის მაჩი სპორტივი თარიღობა ეს გაფორმებული და მიდის, არ ვიცი, ეს საინტერესოდ თანაც ზვავივით გორდება, მაგრამ ეს ყველაფერი შეიცვალა კორონავირუსმა თავისი, აი პანდემიამ თავისი ის დაადო დაღი და სხვანაირად ხდება ყველაფერი, მაგრამ მაინც მივყვებით და ეს ორი გადაცემა სამშაბათობით და პარასკევით გადასწრებ პიკის საათში და ჩვენს აი და ჩვენ რეესტრში ამას ვაქვეყნებთ. ეს მოკლე ესეთი ანალიზებია და ტრადიციული უკვე მე-40-ე აფროქართველის ჩანაწერები, რომელიც გაგრძელება არის ფრიტაუნში, აი დამოუკიდებლობა იყო წინა შაბათს და ეს არის დამოუკიდებლობა 2. და სამი კაცის ისტორია აქვს მოყოლილი, ესეთი გვარი არის მარგაი, სერალონში ძალიან ცნობილი, იმიტომ რომ პირველი პრემიერ-მინისტრი და პირველი პრეზიდენტი, პრეზიდენტი პირველი არ იყო, დამოუკიდებელი სერალონის პირველი პრემიერ-მინისტრი იყო. მაშინ არ იყო ჯერ პრეზიდენტი, იყო ჩარლზ მარგაი, შემდეგი პრემიერ-მინისტრი გახდა მისი ძმა, ისიც მარგაი, შემდეგ გადაულოცეს სხვას და ეხლა აი ამ ძვიშვილი კიდევ იბრძვის საკმაოდ ისეთი როგორ გითხრათ, დაკნინება წავიდა გვარის. ეს პირველი პრემიერ-მინისტრი ჩარლზ მარგაი იყო მართლაც რაინდობა უბოძე, მან ინგლისის დედოფალმა და ძალიან ღირსეული კაცი და ყველა ნოსტალგიით იხსენებს მის მართველობას. ძმა უკვე იყო ნაკლები გაცილებით და ისეთი მოინტრიგანო პოლიტიკოსი და ძმიშვილი საერთოდ არის ყველაზე უარესი. მათ შორის რომელიც ვერ მიაღწია პრემიერ-მინისტრობას, მაგრამ აწუხებს ეს მამამისის და ბიძამისის ლავრები რაღაცნაირად ცდილობს, რომ გააკეთოს, მაგრამ ცუდად გამოსდის სხვათა შორის. მაგრამ ეს მარგაები ესეთ საინტერესო არის და ამათ შესახებ ყვები აი ამ ჩანაწერში, ვისაც საინტერესებს. დააინტერესებს და დაუბრუნდეთ ისევ ჩვენ დღევანდელ რეალობას, ჩანა რაღაცნაირად. სანამ დაუბრუნდებით დესერტი, ჩვენი დარიო რადიოს ამშაბათის მენიუსი დათო ხოსიტაშვილის საავტორო სტუდიის საჩუქარი დარიო რადიოსა და ბავშვებს. ეს არის დონალდ ბისეტის ზღაპარი დიდი და პატარა ტალღა, როგორც ყოველთვის ძალიან მაღალი ოსტატობით გაკეთებული აუდიო ჩანაწერი. რეკომენდაციას ვუწევ ბავშვებსაც და მშობლებსაც, რომ მოусმინონ ერთ რამე ღირს. ძალიან კარგი ჩანაწერებია და მე მგონი ჩვენ უნდა გავაკეთოთ რამდენი, უბრალოდ ვეღარ მოვახერხეთ, ან ტექნიკურად ძალიან ისე ვართ რა, დილეტანტები სულ ყველანი ვიც დარიო რადიოში ვართ, თორე აი ეს ჩანაწერები, ეს ბავშვების სერია, რამდენად ბავშვური იყო სერია მაგალითად, რომელიც გაუშვით რეზვინანიშვილის მოთხრობები, ეს დიდებისთვისაც ძალიან კარგია და ბავშვებისთვისაც. მერე იყო მთელი სერია ჯანი როდარის ზღაპრები, ეს ნამდვილად ბავშვებისთვის გადასარევე და ეხა ბისეტის ზღაპრები, აი ესენი მე მგონი ერთად უნდა რაღაცა მოვაბოთ თავი და გავაკეთოთ და მართლა საჩუქარი იქნება ჩვენი ნაკლებად, უფრო დათო ხუსიტაშვილის სტუდიის საჩუქარი ბავშვებისთვის და მშობლებისთვის. და რა ვიცი, კიდევ ორი სიტყვა დღევანდელობაზე. მე უყვებული განცდა მაქვს, ხა ჯანასთან ვამოწყებ ამას. ერთი მხრივ დღეს ხუთეშურის პირველი მსხვერპლი მოყვა საქართველოში კორონავირუს, ხნიერი ქალბატონი გარდაიცვალა, მაგრამ ექიმებიდან რაც ინფორმაცია გამოვიდა, ძალიან ავადი იყო ეს ქალბატონი, სხვა ავადმყოფობები ჰქონდა ბევრი, ძალიან წონაშიც დაკლებული იყო, ლამის 40 კილო იყო თუ რაღაცა ისე და სუსტად იყო და კორონავირუსი ამ შემთხვევაში ალბათ დამამძიმებელი გარემოება უფრო მისი გარდაცვალებისა და რაღაცნაირად არ არის სტატისტიკურ სანდოობაში, რომ აი ეს მე თავს კი არ ვიმშვიდებ ამით, უბრალოდ მინდა რომ რეალობა არ დავკარგოთ. და ძალიან ისეთი მაინც საქართველოს აქვს სტატისტიკა, სახარბიელო,
იმიტომ რომ ძალიან ცოტა არის შრომთან შედარებით პროცენტულად შემთხვევები და სიკვდილიანობა ცოტა და გაურებული განცდა მაქვს. ერთი მხრივ მიხარია რომ ესე ესეა და რაღაცნაირად მეტრაბახება კიდეც, მაგრამ მეორე მხრივ სულ შიში მაქვს რომ აი არ გაფუჭდეს რაღაცნაირად რა, არ დამძიმდეს ეს სტატისტიკა და და შესაძლებელია მკლათ ასეთი ვარდისფერიც არ არის, უბრალოდ ჩვენ არ აგვაქვს იმდენი ტესტები, რომ ხო ვიცოდეთ რეალური სურათი, ხო, სამწუხაროდ ასეა. ხო, და ერთი მსხვილ ქართველები თითქოს ჩემ და გასაკვირად ძალიან დისციპლინირებულად და კარგად ვირცევით. აი რამდენჯერმე მომიწია ქუჩაში გასვლა, მაღაზიაში შესვლა და დავწერე კიდე ცხუმრობით, რომ იქნებ კარგი იყოს ეს კომენდანტის საათი, ისეთი ძდილობიანი იყო ხალხი მაღაზიაში და ისე უთმობდა ერთმანეთს ყველაფერს და ეს კარგია, კარგი თვისება გამოჩნდა ერთმანეთზე ზრუნვის და ერთმანეთის გაფრთხილების და ეს არის ერთადერთი პირობა ალბათ, რომ არ გავრცელდეს ეს და მაგრამ მეორე მხრივ მაგრამ ჩვენ საზოგადოებაში რაღაცა ეს გაუთავებელი დაპირისპირება, ჯიუტობა თითქოს ერთმანეთის ჯიბზე რაღაცის კეთება და აი იმედი მაქვს, კიდევ იმედი მაქვს, რომ რაღაცნაირად ეს არ იმარჯვებს, არ გავრცელდება და საღი აზრი გაიმარჯვებს და შევინარჩუნოთ ჩვენ აი ამ დისციპლინას, რომელიც გვაქვს. არ ვიცი, ნუ ახლა ეს რამდენად ჩემი იმედი გამართლება, იმ ძალიან მინდა რომ გამართლდეს. და არაუყობით იგივე იმ რუსულ ნარატივს და რუსულ პროპაგანდას, რომელიც ზის და ხელებს იფშვნეთ, ახლა მეზობლებში ვის მეტად გაუჭირდება და ნუ გავახარებთ აი ამ ჩვენ ავის მოსურდეს რა. შენ რო შენ რაღაც არ მეთანხმები ამ ჩემ შტაბეჭდილებაში და გვითხარ. არ არ ვიცი, არ არის ერთნიშნულოვანი სიტუაცია. ინფლაციაზრისით თითქოს ყველა ქვეყანა თითქოს შეთანხმებულად ვირუსოლოგების და ეპიდემიოლოგების მითითებებს ასრულებს. ყველ გამონაკლისები არის რასაკვირველია შვედეთი და ასე შემდეგ. და უკვე გაჩენილი არის ა ვთქვათ ფასაზრისი, რომელიც ამბობს, რომ ხოახوار წირავთ სხერპლად, ვთქვათ თავისუფლებას, პირად თავისუფლებას და ასე შემდეგ. მოკლედ ისეთი სიტუაციაა, რომ ეხლა პრინციპში შიგნიდან რამდენადაც ვართ ამ სიტუაციის, ძალიან რთული არის დისტანცირება და დანახვა რა ხდება სინამდვილეში. ალბათ დაგჭირდება გარკვეული დრო, რომ შედეგები ვნახოთ, იგივე ეკონომიური, იგივე პოლიტიკური შედეგები. მაგალითად ამერიკაში შენ თქვი, რომ გადაიდო საარჩევნო ბრძოლა, თქვათ რა თქვათ რა გავლენა შეიძლება კონდეს ქართულ პოლიტიკურ სიტუაციაზე, რომელიც ასე თქვათ სუსტი დემოკრატია არის და ასე შემდეგ. მოკლედ მთელი რიგი ასე ვთქვათ წუხილები შეიძლება გქონდეს ამ ვითარებაში, როგორც ის დღეს ვართ. ჩვენი ეკონომიკური კრიზისი კიდევ უფრო მეტად გაღრმავებული, უმუშევრად დარჩენილი დიდი რაოდენობა ადამიანებისა, ეპიდემია, რომელიც თანდათანობით იკრებს ძალას, ნუ დახუჭავ თვალს, ეხლა უკვე აპრილი ყველაზე რთული თვე იქნება. ხო, ხო, კი გვინდა რომ ვთქვათ, რომ ჩვენ განსაკუთრებულები ვარ და ჩვენთან ეს არ იქნება. და იმედი გვაქვს, იმედი ყოველთვის რაღაცა უკეთესი გვაქვს, მაგრამ თვალები არ უნდა დახუჭოთ, რომ მიდის თანდათანობით სტატისტიკური ზრდა, ისე რომ მოკლედ უნდა გავმაგრდეთ ეხლა ქვითკირივით, ხო, და ნახოთ, მოკლედ ნახოთ. ჯანა, ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია კიდევ ალბათ აი ფსიქოლოგიური რაღაცნაირად, იმიტომ რომ გადაშინჯვა ხდება ფასეულობების, მე მგონი მთელ მსოფლიოში. აი შენ როგორც გიახ, შვედეთში განსაკუთრებული სიტუაცია, საერთოდ გადაწყვიტეს, რომ ჩვეულებრივი ცხოვრებით იცხოვრონ და ისე გაუმკლავდნენ ამ კრიზისს. არ ვიცი რამდენად გამოუვათ, იმიტომ რომ სტატისტიკას რო შევხედე, არც ისე სახარბიელო რიცხვები ქონიათ პროცენტულად თუ შეხედავ, როგორც მე მეგონა, რომ სიწყნარია. მაგრამ აი ამ სიმშვიდეს და დისციპლინას ინარჩუნებენ. ისრაელში მაგალითად დაიწყეს რაღაცა მისი ტელეფონების და იმის მეშვეობით შეტყობინება ადამიანების, უახლოვდებიათ თუ არა ვიღაცა კორონავირუსიან დაინფიცირებულს. ამან გამოიწვია უკურეაქციაც, იმიტომ რომ არის კიდეც ადამიანის უფლების დარღვევა აშკარად, ხო, მეორე მხრივ თითქოს პრევენცია არის ვირუსის გავრცელების, მაგრამ ესეთი ტოტალური თვალთვალის დანერგვა არის.
და აი ესეთი რაღაცები მოხდება, გადაშიჯვა მოხდება ალბათ. ზოგმა ისიც კი დაიწყო იმის ლაპარაკი, რომ აი ტოტალიტარული, ტოტალური მართლობა და ის სახელმწიფოები თითქოს უკეთესად უმკლავდებიანო ამას. მე მგონია რომ ტყუილია და ილუზია, მაგრამ ეს კონსტრუირებული რეალობაა მაინც, რომელსაც ტოტალიტარის ახასიათებს რეალობის კონსტრუირება და შეიძლება ნაიგურმა ადამიანმა დაიჯეროს. ასე მაგალითად მწერლებს დასავლეთში, მთელ რიგ მწერლებს ეგონათ, რომ საბჭოთა კავშირში ასე ვთქვათ ადამიანის უფლებები დაცულია და ხო, სანამ ორველი არ ჩამოვიდა და მე არ დაწერა თავისი ნაწარმოებები, ხო, ასე ბევრს ზუსტად ესეა. მე კამათიც კი მომიწია სხვათა შორის, აი ამბობენ რომ რა შვება ეს ამერიკა, რატო ეს ფედერალური მთავრობა რატო არ უბრძანებს მაგალითად, რომ შტატებსო სახი დაშტეთ, აი შტატებს შორის საზღვრები გადაიკეტოს და ისე მაგალითად ინდოეთს მაგალითი მოყავთ, რომ იქო ხელჯოხებით დაძდევენ ხალხს და ურტყამენ და ანუ ეს ცემატყება ხალხის ქუჩაში გამოყოფ თითქოს ეს კარგი არის დისციპლინისთვის და ხო, ეს კიდევ არისი ვირუსია, რომელიც ანადგურებს და შიგნიდან ხნის საზოგადოებას, ისე რომ ხო, აი მის ახსნაც მიწევს რაღაცნაირად, რომ ამერიკა განსაკუთრებული ქვეყანაა, იქ არ შეუძლია ფედერალურ მთავრობას პრეზიდენტს გამოვიდეს და ბრძანება გასცეს, რომ სახლში იყავი, რამდენადაც უჩვეულოდ არ უნდა მოგეჩვენოთ ეს, არ შეუძლია, არ დაემორჩილება, მას მხოლოდ რეკომენდაციის გაცემა შეუძლია ამ შემთხვევაში, რომ ესე ჯობია და საზოგადოების თვითშეგნებაზეა, დაუჯერებენ თუ არ დაუჯერებენ. არ დაუჯერებენ უარეს იქნება, დაუჯერებენ ორმაგი თითქოს ორლესული მახვილია ეს ყველაფერი, მაგრამ ну а ესეა გადაფასება მოხდება და აი ეკონომიკაშიც ისიც ფაქტია, ცხადი აღმოჩნდა, რომ ესეთი მერკანტილური მიდგომა, რომ ყველაფერი გაიზომოს მხოლოდ მოგებით და სარგებლით, არ ყოფილა კარგი, განსაკუთრებით სხვადასხვა სფეროში, მაგალითად მედიცინაში ან რაღაც სოციალურ დახმარებაში, რაღაცა ცოტა სხვანაირად უნდა იყოს აწყობილი და შეიძლება ერთი მხრივ ასეთ გონების განათებათაც ძალიან ძიმე ფასად, მაგრამ გამოდგეს რაღაცნაირად, რა ვიცი. რა ვიცი, ჩვენსაც მივხედოთ, ეხლა რა შეგვილია, აი ეხლა რასაც ვაკეთებთ, ეს შეგვილია. სახში ვიждდეთ, ვიждდოთ ჩვენი დისციპლინირებულობით, სხვას არ მიუტანოთ განსაცდელი და ეს არის და ეს. რა ვიცი, აბა. კიდე რა ვიცი. ვიშრომოთ. დავიშრომოთ, დავიშრომოთ. რა ვიცი, დღევანდელი საქმეები ეს იყო, რამდენად გამოგვივიდა ექსპერიმენტი და რამდენად კარგია, თქვათ, ჩვენი ყურება, არ ვიცი, ვნახოთ ამასაც გავაანალიზებ, მაგრამ მე მგონი სახალისოა და რაღაც ახალი რეალობაა. დიდი მადლობა, ვინც გვისმენდით. მადლობა დიდი და ჯანმრთელობას გისურვებთ. ძალიან კარგი, გავიდეთ ეთერიდან.